Live-ზე ვართ. ტრადიციულად 1-2 წუთი დაველოდოთ ჩვენ მაყურებელს. So Kathleen, we are on live. Okay. Wait just for 1 or 2 minutes. And... Sounds great. თამთა დამეთანხმები ალბათ, რომ გრძელი არ დადაგების მერე ბავშვები რომ დაუბრუნდებოდნენ სასწავლო გარემოს, ეს თემა მე მგონი ბევრ მშობელს დააინტერესებს. ალბათ მეტ აქტუალურობა შეიძლება ნამდვილად. იმედია რომ ბევრი ფიქრობს ახლა. მე მგონი შეგვიძლია ალბათ ნანა დავიწყოთ. მოგესალმებით ყველას. დღეს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი თემით გიბრუნდებით, იმიტომ რომ როგორც წახან ვაგრძელე ბავშვებს ასე ვთქვათ დაუბრუნდნენ სასკოლო გარემოს და გარდა ამისა ჩვენთან ხშირად შემოდის შეკითხვები, რომელზეც მშობლები ანუ ყველაზე ხშირად გვეკითხებიან ხოლმე ქცევასთან დაკავშირებულ სირთულეებზე. და ქცევასთან დაკავშირებული სირთულეები არ არის მარტო იმ ბავშვებისთვის დამახასიათებელი, ვისაც რაიმე ტიპის განსაკუთრებული საჭიროება აქვს, არამედ იმ ტიპიური განვითარების მქონე ბავშვებისთვის, ანუ თითქმის ბავშვების უმეტესობას ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე ქცევასთან დაკავშირებული სირთულეები აქვთ ხოლმე გამოხატული. და ქცევის, ანუ საკუთარი ქცევის მართვაში ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი უნარი არის თვით-რეგულაცია. რა არის ახლა ეს თვით-რეგულაცია? უფრო მეტად ამაზე ლაივის განმავლობაში ვისაუბრებთ და განსაკუთრებით აქცენტს გავაკეთებთ, შევეცდებით ეს ვთქვათ აქცენტი გავაკეთოთ თვით-რეგულაციის უნარების სწავლებაზე განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებთან. თუმცა როგორც უკვე ვახსენე, თვით-რეგულაცია და საკუთარი ქცევის მართვა ასევე ყველა ბავშვისთვის ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით, როდესაც გარემო არის ხოლმე ცვალებადი, ამ დროს ქცევის სირთულეები ასე ვთქვათ იჩენს თავს. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ქეთლინ დირი, რეაბილიტაციის ფსიქოლოგიის დოქტორი, ვინც ჩვენ გვერდს ადევნებთ თვალს უკვე პირველად არ ხედავთ ქალბატონ ქეთლინს და რამდენიმე ძალიან საინტერესო სესიად შემოგთავაზა აქამდე და ის გვესაუბრება ასე ვთქვათ თვით-რეგულაციის უნარებზე, თვით-რეგულაციის უნარის განვითარებაზე განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებში, რა არის ეს თვით-რეგულაცია, რატო არის მნიშვნელოვანი, რა საფუძვლები აქვს და როგორ უნდა ვიმუშაოთ ბავშვებთან, რომ ეს უნარები განუვითაროთ. ჩვენთვის ჟესტურ ენაზე დღევანდელ ლაივ თარგმნის ლეკუნა ჯაპოშვილი, როგორც ყოველთვის, თამთა იქნება ჩვენი თარჯმანი ინგლისურიდან ქართულ ენაზე და მე ვიქნები დღევანდელი დღის მოდერატორი ნინო ომიძე და თამთა სამიშვილი, ასე ვთქვათ, ინგლისურიდან გვითარგმნის ქართულად დღევანდელ სესიას. Kathleen, I did a brief introduction about the topic, about ourselves, and I will go to the questions. ეხლა ესეთი ვთქვათ რომ რამდენჯერმე ვახსენე უკვე თვით-რეგულაცია, რაც შეიძლება ხა ძალიან ისეთი ნაცნობი ტერმინი და გასაგები სიტყვა დიდად არ იყოს მშობლებისთვის. ამიტომ პირველი შეკითხვა ესე ვთქვათ, რითიც უნდა დავიწყოთ და რაც უნდა გამიხსნათ, არის რა არის ეს თვით-რეგულაცია და რატომ არის მნიშვნელოვანი, რაში გამოიხატება ესე ვთქვათ. So Kathleen, my self-regulation might not be very familiar term for the parents, and why it's important and why we want to talk about it. What is the basis for the self-regulation? If you could explain to us. Yes. We often talk about the term behavioral management. That is something more people are familiar with. Self-regulation is a part of behavioral management, but actually it's about being in control of your own behaviors. And to some extent, being able to manage your emotions or the reactions to your emotions. So all of us, all humans, have a need
for control, to be able to calm ourselves down when things get out of control, to be able to know when we need a break from things. So when we are out of control, and it doesn't matter if you're a child with special needs, if you are a parent, if you are, the average person walking down the street, everyone has had experiences with big emotions, terrible things that happen, losing our temper, and needing a break. ნამდვილად კაპიტან ქეცლინი დაეთანხმა ნინოს, რომ თვით-რეგულაცია ხშირად ვიყენებთ ხოლმე ტერმინს ქცევის მართვა, ქცევის მენეჯმენტი, ქცევის მართვა და თვით-რეგულაცია არის აი ქცევის მართვის გარკვეული ნაწილი, ხო? ანუ მის შემადგენელი ნაწილია და რას გულისხმობს? ანუ გულისხმობს საკუთარი ქცევის მართვას, ან საკუთარი ემოციური რეაქციების მართვას. და აქ აღსანიშნავია, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანს აქვს გარკვეული კონტროლის მოთხოვნილება, გვჭირდება რქონდეს გარკვეული კონტროლი, თუმცა პერიოდულად თითოეულ ჩვენგანს გამოუცდია იმ კონტროლის დაკარგვა, ხო? ეს კონტროლის დაკარგვა ხშირად უკავშირდება ესეთ ძლიერ ემოციებს, რომლებსაც თავის მხრივ იწვევენ ისეთი სიტუაციები, ხო, განსაკუთრებულად რაღაცა სტრესული სიტუაციები, მაგალითად რაიმე დანაკარგი და ასე შემდეგ. When we are able to control our emotions, we're better able to focus on things, we're able to reflect, think back on our feelings, and we can respond more intentionally. So rather than just reacting, we have a moment to think about our actions. And I am a firm believer that everyone, regardless of their capabilities or cognitive abilities, can learn to better control. We have a big need to educate people about this and to work with people at different levels, but everyone has the ability to make some changes in their life. და კაპიტან ქეცლინი აღნიშნავს, რომ იმ შემთხვევაში, როცა ჩვენ ვმართავთ საკუთარ ემოციებს, ხო, უფრო ეფექტურად ვრეაგირებთ ჩვენს გარშემო მიმდინარე მოვლენებზე, ხო, ანუ იმის ნაცვლად, რომ პირიქით, ანუ რაღაცა რეაქტიულობის ნაცვლად გვაქვს ემოციების მართვა იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ კარგად გავიაზროთ სიტუაცია და აი ეს განზრახ უფრო მიზანმიმართულად ვიმოქმედოთ. და ასევე გამოთქვა მოსაზრება, რომ მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანს მიუხედავად მისი გონებრივი თუ რაღაც სხვა შესაძლებლობების მიუხედავად შეუძლია, რომ გარკვეულწილად დაეუფლოს ამ უნარს და უბრალოდ ჩვენ გვჭირდება ამაზე მეტი საუბარი და ცნობიერების ამაღლება ამასთან დაკავშირებით. So if we want our children to have the skills to be a strong, independent adult as much as possible, we also want to give them the skills to be able to manage or control or regulate their own behavior. And in order to show children how to do that, we need to learn how to do that ourselves. და თითოეულ მშობელს, ანუ რა თქმა უნდა, სურს რომ ბავშვები ჩამოყალიბდნენ დასრულ ავტონომიურ დამოუკიდებელ პიროვნებებად და აი ამის ნაწილია სწორედ ამ თვით-რეგულაციის სწავლება, ხო? ანუ საკუთარი ქცევის რეგულაცია და საკუთარი ემოციების მართვა. ბატონო, კომენტარს გავაკეთებ მცირეს, რომ ყველაზე ადვილად სწავლობენ ბავშვები ყურებით, მოდელირებით დასწავლის მეძახით და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ დიდებმა ვაჩვენოთ იმისთვის, რომ ბავშვებმაც იგივე გაიმეორონ. So I made a small comment about modeling behaviors from adults, how children model behaviors. Children are reinforced by what they see. So if they see parents and other adults acting in a certain way, they will follow that behavior. So this kind of discussion is about helping our children, but really in many ways about helping ourselves as well. კი ბატონო, კაპიტან ქეცლინი ზუსტად ნინოს კომენტარს უსვამს ხაზს, რომ ბავშვები სწავლობენ და ბავშვებში ხდება იმის გამტკიცება, რასაც ხედავენ, ხო? ანუ რასაც ხედავენ ბავშვები, ამით ბევრ რამეს სწავლობენ, მათ შორის ამ ემოციების რეგულაციასაც. და შესაბამისად დღევანდელი საუბარით შეეხება უფრო მეტად იმას, ჩვენ როგორ უნდა ვმართოთ ეს ჩვენი ემოციები და შესაბამისად ამით ხელი შევუწყოთ იმას, რომ ბავშვებს ვასწავლოთ ამის კეთება. So probably the most important thing we want to start with when we are talking about behavioral regulation is in our children is we want to look at a situation with empathy. And what I mean is
we may not understand our child's tantrum or their reaction to a situation that doesn't seem serious to us, but it is to that child. So we need to understand it from the child's perspective. And we need to just be able to connect with their feelings in that moment. და პირველი ანუ საუბარი უნდა დავიწყოთ იმით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ემპათიური მიდგომა ამ საკითხისადმი. ანუ რა იგულისხმება, რომ როცა ბავშვს აქვს ეგრეთ წოდებული ტანტრუმი, ხო, ჩვენ რო ვეძახით ყოველდღიურ ცხოვრებაში რაღაცა ისტერიკის მოწყობას, ხო, ანუ ტანტრუმი, ისეთი მიზეზით, რომელიც მოზრდილისთვის სრულიად ესეთი უმნიშვნელოა და გაუგებარია, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ამ დროს გამოვავლინოთ ემპათია და გავიაზროთ, რომ ის რაც ჩვენთვის არის უმნიშვნელო, ბავშვისთვის არის რეალური, სერიოზული მიზეზი. და ვუთანაგრძნოთ მას და ამით შეიძლება გავიგოთ მისი ემოციები. I have a question. ანუ შეკითხვა მაქვს კეთლინ მახსენე რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ემპათიით ესე ვთქვათ თანაგრძნობით მიუდგეთ ბავშვის ქცევებს ანუ განსაკუთრებით ისეთ როდესაც აქვს ესე ვთქვათ ემოციური აფეთქებები და როდესაც ვსაუბრობთ თვით-რეგულაციაზე არის ეს ისეთი უნარი რაც არის უფრო მეტად დასწავლადი თუ არის ვთქვათ ბიოლოგიურად განპირობებული რომ უფრო მეტი მიმღებლობა უნდა გქონდეს ან ვთქვათ რა ტიპის საფუძველი აქვს. So Kathleen, you mentioned that we have to address children's behavior tantrum for example with empathy. Is it something that is self-regulation, something that is a learned skill, or does it have some biological predisposition, or what's the basis for it? That's such a good question. And the answer is it's both. It's both biologically based and it is learned behavior. And this is one of those times when we really need to put those two things together in order to be successful. So I want to talk briefly about kind of the science behind this. People often talk about the left side of the brain and the right side of the brain, and I think those are topics people are familiar with. I want to talk about a different concept, and it's something we call the upstairs brain and the downstairs brain. And forgive me for my very simple drawing here, but I'm going to use my hand as an example of this. So there are two important parts to our brain, and we think about them in terms of what's happening underneath here in the underneath the surface and what's happening on the surface, right? So the lower part of our brain and the upper part of our brain. ნინოს კითხვაზე პასუხით რომ დავიწყოთ, ანუ ეს თვით-რეგულაცია დასწავლილი უნარია თუ არის გარკვეული ბიოლოგიური საფუძვლის მქონე და შესაბამისად თანდაყოლილი, ხო? ანუ ამაზე პასუხი არის ის რომ ეს არის ორივე და ამ უნარის ესეთი წარმატებით დაუფლებისთვის საჭირო რა თქმა უნდა ორივე კომპონენტის გაერთიანება. ეხლა დღევანდელი ჩარტის პარაგრაფში მინდა რომ ვისაუბრო მოკლედ იმ მეცნიერული იმ მექანიზმების შესახებ, ხო? ანუ რაც უდევს საფუძვლად ამ თვით-რეგულაციას და ჩვენ გვსმენია ყველას რომ თავის ტვინზე საუბრისას გამოყოფთ ხოლმე მარჯვენა და მარცხენა ნახევარსფეროებს, თუმცა მე მინდა დღეს ოდნავ განსხვავებული ცნების შემოტანა, ხო? ანუ ზედა და ქვედა საფეხური თავის ტვინის, ხო? შეიძლება მეორენაირადაც შიდა და გარეთ, ხო? ანუ შრეების სახითაც რო წარმოვიდგინოთ, ხო? თავის ტვინის და ქვედა მხარე ესე შეგვიძლია. დიახ, კი ბატონო და ბოდიშკიხთით ესეთი მარტივი ილუსტრაციისთვის, ხო? ჩემს საკუთარ ხელს გამოვიყენებ ამის საჩვენებლად, ხო? რომ ანუ თავის ტვინს შეიძლება გამოვყოთ ის რაც არის გარედან, ამ შემთხვევაში შრეუბრივის უფრო ალბათ შესაბამისია, ხო? გარედან და რაც ზედაპირზე და რაც არის შიგნით, ხო? ანუ ეს ორი დონე, ან ორი საფეხური, ან ორი შრე. So if you can think for a minute of the brain like a house, like a big house that has an upstairs and a downstairs and stairs that connect the two. The downstairs part of the house is where we keep our basic functions, where we live most of the time. And in the brain, the part of that is our oldest formed part is known as the limbic system, and a particular area called the amygdala. ისევ რომ გამოვიყენოთ ეს მეტაფორა, ხო, ან ანალოგია სახლის და სართულების, წარმოიდგინეთ რომ არის ქვედა და ზედა სართულები, ქვედა სართული არის ის, სადაც ვატარებთ უმეტეს დროს და სადაც არის
განლაგებული ჩვენი ბაზისური ან ძირითადი სასიცოცხლო ფუნქციები და მათ შორის არის ესეთი სისტემა, ლიმბური სისტემა, რომელიც სხვა სტრუქტურისგან შედგება და მათ შორის ერთ-ერთი სახელწოდება არის ამიგდალა. So the downstairs part of our brain controls our basic functions the way a basic house is centered. So it controls breathing, hunger, the need to use the toilet. It also houses a basic need for survival. And so the limbic system and the amygdala tells us when we are in danger, if we need to stop and fight, if we need to run away, or in some cases, if we freeze. და ეს ქვედასაფეხური, როგორც აღნიშნეთ, და ეს ლიმბური სისტემა უკავშირდება, არეგულირებს ესეთ ბაზისურ სასიცოცხლო ფუნქციებს, ხო, როგორც არის ვთქვათ, სუნთქვა, შიმშილი და ზოგადად დაკავშირებული არის გადარჩენასთან, ხო? ანუ გადარჩენის გვეხმარება საფრთხის აღქმაში და გვეხმარება იმაში, რომ ამ საფრთხეზე ქონდეს შესაბამისი რეაქცია. ხო, ეს რეაქცია ზოგჯერ შეიძლება მოიცავდეს გაქცევას ამ საფრთხისგან, შებრძოლებას, ან გაყინვას, ხო? თავის მოგდავრუნებას ეს არის თქვით. So what we need to keep in mind is that the downstairs brain operates mostly outside of our conscious awareness. They are actions that are primarily based on the need for survival. მთავარი და ხაზგასასმელი არის ის, რომ აი ეს ქვედასაფეხური თავის ტვინის და ეს ლიმბური სისტემა, რომელიც აღნიშნეთ, მოქმედებს ჩვენი ცნობიერების მიღმა, ხო? ანუ ის უკავშირდება სასიცოცხლო ფუნქციებს და ორიენტირებული არის იმაში, რომ დაგვეხმაროს გადარჩენაში, ხო? And because these are such important parts to our survival here, with our thumb included, if you think about the brain looking like a little, well, my hand is green here, a little wrinkled blob, if you will, we keep that downstairs brain hidden and protected because it's such an important part, and it's covered with what's known as the upstairs brain. და ისევ ნუ აი ხელის ანალოგიას თუ გამოვიყენებთ, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ეს სისტემა და ეს ქვედასაფეხური არის ესეთი მნიშვნელოვანი ჩვენი გადარჩენისთვის და სასიცოცხლო ფუნქციებისთვის. ანუ თავის ტვინის სიღრმეში მდებარეობს, ხო? ანუ არის შიგნით და გარედან ფარავს სხვა შრეები. So the upstairs brain, if the downstairs brain is the oldest part of our brain, the upstairs brain is actually the newest part of our brain. From an evolutionary idea. It's the area called the neocortex, and particularly an area called the prefrontal cortex. კი ბატონო, და ევოლუციური პერსპექტივიდანაც რო შევხედოთ, ევოლუციურად აი ეს ქვედასაფეხური, რომელსაც ვისაუბრეთ, ეს ლიმბური სისტემა არის ყველაზე ძველი, ანუ უძველესი ადამიანის განვითარების ადრეულ ეტაპზე წარმოქმნილი და გარედან რაც აკრავს ეს, რასაც ჩვენ ვუწოდეთ ახლა ჩართვის რომ ზედასაფეხური, ეს არის უახლესი, ანუ ევოლუციის განმავლობაში, ანუ ბოლოს ჩამოყალიბებული შრე და ამას ვუწოდებ ნეოკორტექს და ნეოკორტექსის შემთხვევაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია შუბლის წილი, ხო? აი ქერქის შუბლის წილი. The upstairs brain, the neocortex and prefrontal lobe control things like thinking, like reasoning, like being able to solve problems and being able to use judgment. It also allows us to control our emotions and to be more flexible in our thinking. და აი ეს ქერქი უკვე ასრულებს უკავშირდება ისეთ ადამიანის ისეთ ფუნქციებს, როგორც არის აზროვნება, მსჯელობა, პრობლემის გადაჭრა და ასევე მონაწილეობს და გვეხმარება იმაში, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ვარეგულიროთ, ან მართოთ ჩვენი საკუთარი ემოციები. So the amygdala in our downstairs brain, this kind of essential survival point, is the very first part of the brain that forms in a baby. So while we are still a tiny part of a fetus, that is the first part to form because it's so essential to survival. The neocortex continues to develop after we are born and in fact doesn't fully develop
until we're about 25 years old or so. So what that means is that we need to continually work with that part of our brain and strengthen it. ჩვენ ვისაუბრეთ ესე კი ევოლუციაზე და ეხლა თვითონ ადამიანის ინდივიდუალური ადამიანის განვითარებაზე რო ვილაპარაკოთ, აი ეს ამიგდალა და ეს ლიმბური სისტემა, რომელზეც ვისაუბრეთ, ხო, ანუ ეს ქვედა საფეხური, რეალურად ჩამოყალიბებას იწყებს მუცლადყოფნის პერიოდში, ხო, ანუ როცა ჩვენ ვარ ჯერ კიდევ ნაყოფი, ხო, ანუ მუცლადყოფნის პერიოდში და რაც შეეხება აი გარეთა საფეხურს თავისთვის, ის განვითარებას აგრძელებს დაბადების შემდგომაც და უფრო მეტიც, ხო, ანუ მიჩნეულია, რომ საბოლოოდ მწიფდება, ანუ ჩამოყალიბებას ასრულებს დაახლოებით 25 წლის ასაკში. ანუ ეს რასაც გვეუბნება არის ის, რომ აი ამ ქერქის განვითარებაზე ზრუნვა უნდა გაგრძელდეს საკმაოდ ხანგრძლივად, ხო? ანუ It's also important to keep in mind that we need both parts of our brain. We need both the downstairs and the upstairs brain. And I use this simple picture of a brain. Let me tuck my amygdala in, and it's an easy way to talk to children about what's happening. You know, you don't have to use fancy words or technical language, but kids understand what's happening here. You know, and that controlling your emotions happens up here at the top part, and that you need both the survival skills and the thinking skills to develop behavior regulation. აქვე ხას გავუსვა იმას, რომ აი ამ თავისთავად ეს ორივე საფეხური, რა თქმა უნდა, არის აუცილებელი და ორივე გვჭირდება და აქვე აღნიშნავა, რომ აი ხელს როცა გვაჩვენებდა, ხო, ხალხტონი კეთლიან, ეს ცერათითი რო წარმოვიდგინოთ, რომ არის ლიმბური სისტემა და როგორ ვფარავთ, ხო, ანუ დაიფარა რაღაცა სხვა თითებით, ხო, ანუ სიღრმეში ეს. და აი ესეთი მარტივი ანალოგიით, ეხლა ჩვენ არ გვაქვს არანაირი სხვა მოწყობილობა, ხო, ანუ ხას უსვავს იგი იმას, რომ შეიძლება ბავშვებსაც აუხსნათ თვითონ ეს ცნებები. ანუ რა ხდება კონკრეტულად მათ შემთხვევაშიც, ხო, რომ ანუ გვაქვს ეს სისტემა, რომელიც გადარჩენაში გვეხმარება და მეორე სისტემა, რომელიც გვეხმარება ამ სიტუაციის რაღაცა უფრო გააზრებაში. და ბავშვებისთვისაც აბსოლუტურად ხელმისაწვდომია, არ არის საჭირო რაღაც ესეთი მეცნიერული რთული ტერმინოლოგიის გამოყენება, ან რაიმე სხვა ესეთი ილუსტრაცია, რომელიც შეიძლება არ მოგვეპოვებოდეს, ესეთი მარტივი ანალოგიით შეიძლება ახსნათ ეს ცნებები. კი ბატონო, ანუ ესე იგი რა საფუძვლები აქვს ამ თვით-რეგულაციას, ჩვენი ემოციების კონტროლს, ჩვენი ქცევის კონტროლს, მნიშვნელოვანია იცოდეს არა მარტო დასულმა, როგორც ჩანს და მშობელმა და მასწავლებელმა, ასევე მნიშვნელოვანია ბავშვსაც აუხსნათ, რადგანაც კეთლინმა გაუსვა მას ხას. ხო, კეთლინ, so you this self-regulation where are our emotions, thinking and how it works, it's important not for only parents and teachers to know about it. Also, we have to teach the kids, yes, and explain how it works. Absolutely. And I think it's important to talk to children at whatever level or language that they have. And it's okay to use simple images and pictures to describe this. So what's most important for regulating behavior is the staircase that connects the upstairs and the downstairs brain. And so one of the ways I teach children, and honestly, I've been doing this kind of training all over the world, so it's not specific to a particular disability, it's not specific to a particular group. This idea works for everybody. But I talk about this idea of when you can't control your behavior, when the stairway is blocked for some reason, so depending on that child, we stay in our downstairs brain and our emotions don't have a way to be regulated for us to think about them. So what happens is kids flip their lids. And so I talk about this when they're really upset, not in that moment, but I teach them about the fact that we need to slowly walk up the stairs, not explode up the stairs. Otherwise, their amygdala shows and they are behaviorally out of control. ბატონო, ნინოს შეკითხვაზე ქალბატონმა ქესლიმ გასცა დადებითი პასუხი, მან კიდევ ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ ცნებების სწავლება ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის და არ აქვს
არსებითი მნიშვნელობა ბავშვის შესაძლებლობებს, ყოველთვის შეიძლება ბავშვის ასაკის და განვითარების დონის შესაბამისად ავუხსნათ მას ეს ცნებები და კიდევ ერთხელ ხაზს ვუსვამთ, რომ ამას არ ჭირდება რაღაც განსაკუთრებული ილუსტრაციები. ასევე აღნიშნა, რომ თვითონ ქალბატონი კეთლინიც არაერთხელ და დღემდე ატარებს ეს სპეციალურ სასწავლო სემინარებს, რომელიც ამ თემას ეძღვნება, ან ბევრჯერ ამიხსნია, ხო, ეს ცნებები ბავშვებისთვის და ყველაზე ეფექტური რაც არის და მნიშვნელოვანი, ხო, ხაზგასმა, ანუ ანალოგია, რით შეიძლება ავუხსნათ ბავშვებს, არის ის, რომ ამ ორ საფეხურს აქვს დამაკავშირებელი კიბე და ყოველთვის როცა ჩვენ ვკარგავთ კონტროლს საკუთარ ემოციებზე, უნდა წარმოვიდგინოთ და ბავშვებმაც და ჩვენც უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს იმასთან, რომ არის რაღაცა დაბრკოლება ამ კიბესთან დაკავშირებით. ანუ ვერ ვახერხებთ, ესე იგი ჩვენ ამ პირველი სართულიდან მეორეზე ასვლას. და ბავშვის დახმარება ამ პროცესში მოიცავს ხშირად იმის სწავლებას, რომ აი ამ კიბეზე, ეს ანალოგია, ხო, მეტაფორულად, როგორ ავიდეს პირველი საფეხურიდან მეორეზე და ეს ასვლა როგორც წესი სასურველია რომ მოხდეს ეტაპობრივად და არა ერთბაშად, იმიტომ რომ თუ კი ერთბაშად მოხდება ასვლა, ამაზე შეიძლება ზუსტად ამიგდალას მოქმედების შედეგად მივიღოთ ქცევის დისრეგულაცია, ხო? ანუ ეტაპობრივად ავიდეთ პირველიდან მეორე საფეხურზე, რაც ნიშნავს იმას, რომ გავიაზროთ ესე თუ ის ემოცია. ესეთ შეკითხვა მექნება, ხა დარწმუნებული ვარ, ის მშობლებიც გვეყურებს, მათაც გაუჩნდებათ გავი შეკითხვა, რომ აი ბავშვს მაგალითად თვით-რეგულაციის პრობლემები არ აქვს სკოლაში, მაგრამ აქვს სახლში, არ აქვს თქვათ მეგობრებთან შეუულიებლად თავისი ქცევის მართვა და ემოციების მართვა, მაგრამ სკოლაში პირობითად რაღაც გაკვეთილებზე ან თქვათ არ დადაგების დროს ან ამ შემდეგ ეცვლება ეს ქცევები. ასეთ შემთხვევაში თქვათ საინტერესოა რატო ხდება ესე. ასევე მინდა რომ ჩვენი მაყურებლები წავახალისო, რომ შეკითხვები გამოგვიგზავნეთ, დარწმუნებული ვარ თქვენს მოსმენის პროცესში გაგიჩნდებათ შეკითხვები და აუცილებლად კეთლინი როდესაც მორჩება საუბარს, ყველა შეკითხვას მე წავიკითხავთ და გაგცემთ პასუხს. Kathleen, so I had the questions for parents who are watching this. They might have this question as well that my child has self-regulation issues at home but doesn't have at school, or has at school and doesn't have at home or with their friends. So how it works then, why there can be any differences in regulating our emotions and behavior in different settings? This is something that I have heard both from teachers and from parents many times. When a child's behavioral control, when their ability to manage behaviors is different in different environments, it tells me that there's something else happening, and it's usually this modeling behavior. We also need to look at triggers. So for example, how are different situations impacting that child? And how do things that are happening in the environment guide their behavior? კი ბატონო, ანუ აი ეს ამ შეკითხვას ხშირად მისვამენ როგორც მშობლები, ასევე მასწავლებლებია, რომ მართლაც ხშირად არის, რომ სხვადასხვა გარემოში ბავშვის ქცევა ემოციების რეგულაციის თვალსაზრისით განსხვავებულია. ნუ ასეთ შემთხვევაში ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ რაღაცა დამატებით ფაქტორების გათვალისწინება და კვლევა არის საჭირო, ხო? ანუ პირველ რიგში აქ უნდა მივაქციოთ ყურადღება ეგრეთ წოდებულ ტრიგერებს, ხო? ანუ რა არის იმ კონკრეტულ გარემოში, რაც მოქმედებს, თქვათ ბავშვზე, ასე მოდელირება, ხო, ხომ არ არის თქვათ მოდელირებული და So emotions are not logical, and this is an important point to think about. Feelings are not logical. Feelings are really not good or bad, they just exist. But when they become big emotions, and I do use this word a lot, when the emotions are overwhelming, they become too big to manage, a child flips their lid, they can't think about a problem and respond appropriately. And we see this in typical development of children who slowly learn to manage their behavior over time. And you have fewer meltdowns in an 8-year-old than you do in a 3-year-old, depending on that child's level of development. აქვე ხაზგასასმელი ერთი ფაქტორია, რომ ემოციები არ არის ლოგიკური, ხო? ანუ ემოციები არ არის ლოგიკური, ისინი არ არის არც კარგი, არც ცუდი, ისინი უბრალოდ არსებობენ. და იმ შემთხვევაში თუ ეს ემოცია არის განსაკუთრებულად დიდი, ხო, ანუ ძლიერი, ასეთ შემთხვევაში
რთულია მასთან გამკლავების გზების ძიება, ხო? და Pardon me. So I have observed parents trying their best to help a child when they are behaviorally out of control. And I really believe we're all trying to do the best for our families when in that moment with the information we have. And that's why I like to talk about these concepts so much. When I see a very young 2 or 3-year-old child just having a tantrum on the floor in the Goodwill grocery store or in a public place, and the parent is crouched down trying to talk, trying to reason with that child, I know that parent is frustrated. I also know it's not likely to work, because when someone is in the middle of their big emotions, when their amygdala has taken over, logic, which sits upstairs, is not paying attention. It's not a part of that situation. So in many ways, although the parent is trying their best, the child can't hear or follow those directions. ანუ ყველა მშობელი, რა თქმა უნდა, ცდილობს, რომ გაუმკლავდეს აი ესეთ სიტუაციებს, როცა ბავშვს აქვს ემოციების რეგულაციის სირთულე, იმ ინფორმაციაზე და იმ ცოდნაზე დაყრდნობით, რაც გააჩნია და მე ხშირად შევსწრები ვარ სხვა სიტუაციას, როცა თქვა ბავშვს აქვს უჭირს ემოციების მართვა და მაგალითად არ ვიცი, საქართველოში სხვა რაღაც სავაჭრო ცენტრში და ხედავ რომ მშობელი არის ესაუბრება მას და ცდილობს რომ სიტუაცია რაღაცნაირად დაარეგულიროს. ხო, ანუ მე ვაკორდები და ვხედავ რომ ეს მშობელიც არის ფრუსტრირებული, ამავე დროს ვიცი რომ ეს ამ შემთხვევაში არ იმუშავებს, იმიტომ რომ როცა ბავშვს აქვს ტანტრუმი, ხო, ან ეს ემოციური აფეთქება, ასეთ შემთხვევაში ის ყველაფერი აი ამ შუა პროცესში, ხო, ამ ემოციური აფეთქების პროცესში ყველაფერი რასაც მშობელი ესაუბრება, რეალურად ბავშვზე ნაკლებად მოქმედებს, ხო? იმიტომ რომ ამ დროს წამყვანი არის ამიგდალა და ლოგიკა ნაკლებად მიყვება, ხო? ნაკლებად უსმენს მშობლის მოწოდებებს. So the very best thing we can do in a moment when a child is having a tantrum, when they are behaviorally not in control of themselves, is to match them where they are. So if they are in their downstairs brain and they are just screaming out of control, I'm not suggesting we also scream and get in control, but you need to connect to their emotions where they are. So what I would say is acknowledge what's going on. I can see that you're upset, or a teacher can say, I know you're angry about that. I see that. So the child understands that. And what you can say is, let's just take a moment. And in that moment, you can separate a child from the situation or two children who are fighting, get them to just breathe deeply, to just stop the process and give their bodies a moment to calm down. ამის მოწოდებების ნაცვლად, ხო, ან მე გთავაზობთ რომ ასე მოვიქცეთ, ხო, ანუ რომ ჩვენი რეაქცია მოკლედ ბავშვის როცა ბავშვს აქვს აი ემოციების რეგულაციის სირთულე და უკვე ვლინდება ეს ქცევაში, ხო, ანუ ამ დროს ჩვენი რეაქცია უნდა იყოს ამის შესაბამისი. ხა ამის შესაბამისობაში იმას არ გულისხმობ, რომ თუ ბავშვი ტირის და თქვა კივის, ჩვენც იგივე უნდა გავაკეთოთ, ხო? არა, ანუ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ის ამ დროს იმყოფება აი თავის ტვინის, ანუ ქვედა საფეხურზე, ხო, ანუ ქვედა საფეხური არის წამყვანი ასეთ შემთხვევაში და ჩვენ უნდა შევთავაზოთ, ჩვენი რეაქცია უნდა იყოს ამის შესაბამისი, ანუ რა იგულისხმება, რომ ვუთხრათ, დავინახოთ, შევამჩნიოთ და ხაზი გავუსვათ ამას, რომ ხედავ რომ გაბრაზებული ხარ, ხო? ხედავ რომ ნაწყენი ხარ. აი ეს იგულისხმება აი ამ ჩვენი რეაქციის შესაბამისობაში და შევთავაზოთ, რომ მოდი რამდენიმე წუთი, ცოტა ხანი დავმშვიდდეთ, ხო? ანუ და შევთავაზოთ, რომ მაგალითად რაღაცა სუნთქვითი ვარჯიშის გამოყენებით შეისვენოს, ხო?
კი ბატონო. ანუ ესე იგი თვით-რეგულაციაზე როცა ვსაუბრობ და საკუთარი ქცევების და ემოციების მართვაზე, არა მარტო ის არის მნიშვნელოვანი, მშობელმა იცოდეს, თქვათ, რა საფუძვლები აქვს ამას და რა როგორ მუშაობს, არის გარკვეული რეკომენდაციები, რაც ეხმარება, ხო, მშობელს, რომ სხვადასხვა სიტუაციებში ასწავლოს ბავშვს თავისი ქცევის რეგულაცია. So, Kathleen, my comment was that for parents, it's not only important to know the basis of emotions and self-regulation and how it works. Also, there are a number of recommendations that they need to consider in order to help children to regulate their emotions and behavior. Absolutely. And when I say we can do this with children at any level, I really believe this. So for a child who is maybe slower to develop than the typical child of their age, find the thing that calms them down, what soothes them. So if it is a toy or a stuffed animal, have that available. As parents, we're often very quick to want to make our children fit in. And I say, love your child wherever they are and help them grow from however they function today. Let's celebrate that and move forward. Because if we were all the same, life would be very boring. And I love the variety that kids bring. So if they need their stuffed toy longer than you think is it, let that child guide. Let them take it to school and talk to the teacher about letting that child use that toy to help them calm down. ბატონო, ანუ ქალთან ქეცლინი ნუ დაითახვა ნიროს, რომ ნამდვილად გჭირდება ამ სტრატეგიების ცოდნა და აქვე კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ როცა მე ვამბობ, რომ ამის სწავლება აბსოლუტურად ყველა ბავშვისთვის შეიძლება, მისი განვითარების დონის მიუხედავად, ნამდვილად გულწრფელად მჯერა ამისო, ხო? ანუ და რა იგულისხმება, რომ ყველა ბავშვის შემთხვევაში შეიძლება იყოს რაღაცა განსხვავებული სტრატეგია, ხო? ანუ რა ამშვიდებს ბავშვს, ვიღაცისთვის ეს შეიძლება იყოს რაღაცა სათამაშო, ან ესეთი რბილი სათამაშო და მშობლები ხშირად ცდილობენ, რომ თქვა ბავშვი მაქსიმალურად მოარგონ რაღაცა ჩავსვათ რაღაც საჭიროებში და მოვარგოთ გარემოს, ხო? და ანუ ესეც შეიძლება ყოველთვის არ იყოს სწორი და კარგი იყოს აი ამ ინდივიდუალური მახასიათებლების მიღება, ხო? ანუ ამ შემთხვევაში არის სტრატეგიები, მაგალითად შეიძლება რომელიმე ბავშვი უფრო დიდხანს ამშვიდებს, თქვა ეს რბილი სათამაშო, რომელიც თქვა ჩვენ საზოგადოებაში არ ითვლება, რომ იმ კონკრეტულ ასაკში არის შესაბამისი, ხო? მაგრამ ამის მიმღებლობა, ხო, ამისადმი, ნუ პირველ რიგში მშობლის და მე დანარჩენების მხრიდან, ანუ ეხმარება ბავშვს, ხო? ანუ მარტივად რო ვთქვათ, მარტივად არა, ანუ მიეცეთ საშუალება, რომ წაიღოს თუნდაც სკოლაში ეს სათამაშო, თუ კი ეს სათამაშო არის ის, რაც ამშვიდებს და ეხმარება ემოციების რეგულაციაში, იმიტომ რომ აი ინდივიდუალური განსხვავებები და მრავალფეროვნება მე ვფიქრობ, რომ უკეთესიაო და ჩემთვის განსაკუთრებით უფრო მოსაწონია, ხო? And this idea of self-soothing, of calming yourself down when you're still in the downstairs brain, works as children get older as well. I do work with teenagers who have autism, for example, and many children with autism have some stereotype behaviors, and they like order, so they like to line things up, for example. So I'm working with someone who's in their teenage years, who really likes to take, for example, toy cars or trains and line them up. And that's not actually as practical to do in a school setting. So what we've been doing is substituting that behavior. So when he needs to line things up, he actually takes a pencil and a piece of paper and draws little squares next to each other to represent the cars over and over. Mm-hmm. So these ideas can be used as a child grows and develops. და აი ეს ეგრეთ წოდებული ეს თვით დამშვიდების სტრატეგიების გამოყენება ხო ბავშვებს ცოტა მოზრდილობის ასაკშიც გამოადგებათ ხო და მათ შორის მოზარდებს ხო მაგალითად აუტიზმის მქონე ბავშვების შემთხვევაში ჩვენ ვიცით რომ ბევრ მათგანს აქვს ეგრეთ წოდებული სტერეოტიპული ქცევები და მაგალითად ერთ-ერთი ქცევა შეიძლება იყოს თქვათ ნივთების დალაგება ხო რაღაცა გარკვეული თანმიმდევრობით ან ერთ ხაზზე და ასე შემდეგ და მაგალითად ერთ-ერთი მოზარდი რომელთანაც მე მუშაობ, ანუ მას ამ კონკრეტულ ბავშვს ეხმარება სათამაშო მანქანების დალაგება ერთ ხაზზე. და ცხადია, ეს არ არის ისეთი სტრატეგია, რომელიც ძალიან პრაქტიკული და ადვილი გამოსაყენებელია სასკოლო გარემოშიო და ამიტომ მის შემთხვევაში ჩვენ ვცადეთ და ვიმუშავოთ იმაზე, რომ მისი შეცვლა, ანუ ჩანაცვლება მოგვახდინოს
დინა უფრო სასკოლო გარემოსთვის მისაღები ფორმით, ხო? ანუ და მის შემთხვევაში აი ამ სათამაშო მანქანების ნაცვლად შევთავაზეთ და შეიძლება თვითონ ბავშვმაც მოიფიქრა, რომ დაეხატა ეს მანქანები ფურცელზე. და კვლავ გამოიყენებინა ეს სტრატეგია, ხო? So when the child finally has a chance to calm down, and that time period can often become shorter with practice. That's another benefit of behavioral self-regulation, because children kind of learn how to take a break from a bad situation. If they stop and have a drink of water, if they close their eyes and count to 10, or they just walk away and breathe. Only after they have calmed down enough to get back to the stairs, then we can start bringing the upstairs brain back in and asking questions about what's happening. Who upset you? Why are you upset? What's happening in this situation? და პრაქტიკასთან ერთად ცხადია ბავშვი უფრო და უფრო მალე შეძლებს ამ სტრატეგიების გამოყენებას. ანუ და ამ პატარა შესვენების აღებას, ხო, ანუ საკუთარი თავის დამშვიდებას. და აი მხოლოდ მას შემდეგ, რაც ბავშვი დამშვიდდება გარკვეულწილად, აი მაშინ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ მუშაობა იმაზე და ვუბიძგოთ მას, რომ ავიდეს მეორე სართულზე, ხო, ანუ თავისთვის მეორე სართულზე. აი მე შეგვიძლია უკვე დავსვათ ეს კითხვები, რომ აი ვიზე ხარ ნაწყენი, ხო, მომიყევი რა მოხდა და ასე შემდეგ. კითხვა მოხდეს ესეთ, რომ ან ჩვენ ახლა მაგალითად როდესაც ქცევის მართვაზე ვსაუბრობთ, არის კიდევ რაღაც ტექნიკები, რასაც ვიყენებთ ხოლმე ქცევის მართვის პროცესში და თუ თქვათ ეს ქცევის მართვის ტექნიკები, ასე ვთქვათ, რელევანტურია, გამოგვადგება ასეთ შემთხვევაშიც და თუ არის კიდე ის რაღაცები, რაც არასწორად ვაკეთებთ ხოლმე ხშირად და რაც არ უნდა გავაკეთოთ განსაკუთრებით ამ დროს, როდესაც გვინდა რომ ემოციების რეგულაცია ვასწავლოთ. So my question was, Kathleen, that there are a lot different techniques for behavior management which we use typically. And if those techniques are relevant for when we want to teach kids self-regulation, and if there are any don'ts we don't want to do if we want to teach self-regulation to kids. So yes, there are a couple of don'ts. If you want to teach children to start to recognize themselves, help them understand that when they are upset, they need to take a break and allow a moment before they can start to think differently. Don't threaten them. Don't give them an ultimatum. I have seen teachers do this when I've observed classrooms. When teachers come and say, "Can you help me because we're having problem behavior?" And the teacher will walk in and two children will be fighting. And it's frustrating because it's not the first time or even the second time this has happened. So the teacher comes in and immediately says, "What's happening here?" and get back in your seats. And they want that child to pay attention and go back to the lesson. And what I want to say, and what I do say to teachers, is you need to stop and give an extra moment. Yep, it might make your lesson plan go a little longer that day. But if you try to resolve that problem immediately or push the children into thinking about something else, they aren't going to be able to learn in that moment. კი ბატონო, ნამდვილად არის რაღაცები, რაც არ უნდა გავაკეთოთ, ხო? ანუ ამ კატეგორიაში პირველ რიგში არის ის, რომ ბავშვს ვასწავლოთ იმის ამოცნობა, თვითონ როგორ ამოიცნოს, რომ ეხლა ჭირდება, რომ შეისვენოს, სანამ გაიაზრებს ხო სიტუაციას და სანამ იმოქმედებს. და ასევე მასწავლებლების ხშირ და ის რომ მაგალითად არ უნდა დავემუქროთ ხო ბავშვებს და გარდა ამისა მასწავლებლები ხშირად მომართავენო რომ არის რაღაცა ქცევის სირთულე კლასში და ძალიან ხშირია ესეთი სცენა, როცა მასწავლებელი თქვა შედის საკლასო ოთახში და ორი ბავშვი ჩხუბობს ხო და აი ამ ჩხუბს რო შეესწრებს მასწავლებელი პირველი რეაქცია ხშირად არის ხოლმე რომ ეუბნება ბავშვებს რომ აბა რა ხდება და დასხედით ახლავე მერხებზე და შემდეგ არის მოლოდინი რომ ბავშვები უნდა დასხდნენ და ჩაერთონ საგაკვეთილო პროცესში და ამ დროს მე ხშირად მოვუწოდებ რომ აი ამ რეაგირების ნაცვლად უმჯობესია ის რომ რეალურად დაუთმოთ ამას რაღაც გარკვეული დრო და მივცეთ ბავშვებს
დრო, ხო? ანუ რატო? იმიტომ რომ მასწავლებლების ასეთი მოწოდებები არის წარმოადგენს პრობლემის, ანუ მოგვარების ცდილობას, ხო? მისი მხრიდან, რაც ბავშვებს აღარ აძლევთ იმის საშუალებას, რომ რაღაცა ისწავლონ ამ სიტუაციიდან. So in psychology, we talk a lot about behavior and consequences, for example. And I think one of the things that can be helpful is recognizing that the negative consequences to a situation like this do not always work with children when they have big emotions, and that we need to slowly over time teach them positive behaviors, because children respond to positive far more quickly than they respond to negative. Psichologიაში ძალიან ბევრს და ხშირად საუბრობთ ხოლმე ქცევის შედეგებზე, თუმცა მე ყოველთვის აღნიშნავ, რომ ეს ქცევის ნეგატიური შედეგები ხშირად არ არის ეფექტური ისეთ პრობლემებზე სამუშაოდ, რომელიც დაკავშირებულია ამ ძლიერ ემოციებთან, ხო? და ამის ნაცვლად უმჯობესია გამოვიყენოთ პოზიტიური შედეგები ქცევის, იმიტომ რომ ბავშვები ამ პოზიტიურზე ჯერთ ვასწავლოთ ბავშვებს ნელ-ნელა ემოციების რეგულაცია და უფრო აქცენტი გავაკეთოთ ქცევის პოზიტიურ შედეგებზე, იმიტომ რომ ბავშვები მათზე უფრო სწრაფად რეაგირებენ ვიდრე ნეგატიურზე. So Nino, should we talk a bit about the applied behavioral analysis approach? That was my question. If other techniques work with the behavior, the self-regulation and behavior methods. Exactly, მეთქვა რომ განვიხილოთ ეს თქვა რამდენიმე ტექნიკა, რომელიც ქცევის მართვის სტრატეგიები, რომლებიც ქცევის მართვის დროს თქვა ძალიან ხშირად გამოიყენება. So psychologists have many tools that they use to work with children who are struggling. And one of these tools is called applied behavioral analysis. It's an approach that's based on a model that we call in English ABC. So A stands for antecedent, or what happens before a child has a behavioral outburst. What led up to this issue? B is behavior. What was the behavior? What did the child actually do? Running, screaming, hitting, etc. And then C, consequence. What happens after the child has a behavior outburst? So what happened next? What did you do next? What did they do next? Psichologist განაჩნიათ ასე ვთქვათ, ბევრი სხვა მიდგომა და ინსტრუმენტი, რაღაც სტრატეგია ამ სირთულეებთან გასამკლავებლად, ანუ მათ შორის ერთ-ერთი ეს არის ქცევის გამოყენებითი ანალიზი, რომელიც ეფუძნება და იყენებს ეგრეთ წოდებულ ABC მიდგომას, ხო, ეს არის ინგლისური სიტყვების აბრევიატურა, პირველი სიტყვა პირველი ეს არის წინაპირობა, ქცევის წინაპირობა, ანუ რა უსწრებდა წინ უშუალოდ ამ ქცევის გამოვლენას. B არის, სიტყვა ქცევიდან ინგლისურ ენაში, ანუ რა იყო კონკრეტულად ქცევა, ეს იყო თქვათ დარტყმა, ყვირილი, ტირილი, სირბილი თუ ასე შემდეგ, ანუ კონკრეტულად რა გააკეთა ბავშვმა და C შეესაბამება შედეგს, ხო, ანუ რა მოყვა ბავშვის ამ ქცევას. ეს რა შედეგი, ქცევის შედეგი შეიძლება იყოს ყველაფერი, რაც მშობელმა გააკეთა, თქვათ უთხრა ბავშვს, ან სხვა თანატოლებს რა რეაქცია ჰქონდა და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი ის, რაც მოყვა ბავშვის ამ ქცევას შედეგად. So you can't just look at a behavior in isolation. You have to see what's happening before and after. And I think of these almost like cogs in a machine that all interconnect to each other so that everything spins together, right? And like cogs that are working together, changing just one of them will cause that whole system to stop. ეს ABC მოდელი იმას ემსახურება, რომ არასოს ქცევა არ უნდა განვიხილოთ იზოლირებულად, ანუ მხოლოდ ქცევა, ხო? ანუ უნდა განვიხილოთ ამის წინაპირობებთან და შედეგებთან მიმართებაში და ეს არის ერთიანი სისტემა და ნებისმიერი მათგანის შეცვლა გავლენას ახდენს სხვა ელემენტებზე, ხო? ანუ ან ქცევას, ან თუ შევცვლით ქცევის წინაპირობას, ან ქცევის შედეგს, დიდი ალბათობით შეიცვლება ქცევაც. So if you want the behavior to change, and any
before or after can also impact that. You need to impact the before or after event, what comes before the antecedent or the consequence. So let me give you an example. If you have a child who has a meltdown every morning before they go to school, and you don't understand if they like school once they're there and there are good things, in this moment, the why doesn't matter, right? Let's focus on the behavior itself. So look at what happens. Does the child get up a certain time, have breakfast, then get dressed and go to school? Try to change it up. Let that child stay in bed for 5 minutes after they wake up so that they wake up a little more fully before they start their day. Or have the child get dressed first so you're not fighting to get clothes on them before you get out the door, and see if that makes a difference. და როგორც აღნიშნეთ, ხო, ქცევის შეცვლა თუ გვინდა, უნდა შევცვალოთ ან მისი წინაპირობა, ან შედეგი, ხო? და ერთ მაგალითს მოგიყვანთ, ხო? მაგალითად, თუ ბავშვს აქვს ეს ემოციური აფეთქებები, ყოველ დილას სკოლაში წასვლამდე და თქვენ არ იცით რეალურად რატომ არის ეს, ხო? ანუ მოსწონ სკოლა, არა მოსწონ სკოლა, ანუ ასეთ შემთხვევაში აი ამ რატომ შეიძლება არ ქონდეს დიდი მნიშვნელობა და უბრალოდ დაიწყოთ იმით, რომ შეცვალოთ აი ეს ქცევის წინაპირობა, ხო? ანუ ყველაფერი მანამდე რა უსწრებს ქცევას, ხო? ანუ ეს შეიძლება და ასევე სადოთ და გაანალიზოთ ის რუტინა, რომელიც ბავშვს აქვს სკოლაში წასვლამდე, ხო? და გარკვეული ცვლილებები შეიტანოთ მასში. მაგალითად, დააკვირდით, რომ როდის იღვიძებს ბავშვი, ხეხავს, კბილებს, ხო? ანუ ხო არ შეიძლება შესთავაზოთ მას, რომ თქვა 5 წუთით მეთხანს დარჩეს საწოლში, ხო? ანუ და შეიძლება აი ეს დაეხმაროს იმაში, რომ უკეთესად განეწყოს, ხო? ან პირიქით მისცეთ საშუალება, რომ მაგალითად ჯერ ჩაიცვას დამოუკიდებლად, რომ აი ეს კომპონენტი თუ კი თქვენ გიწევთ აი ამ ჩაცმასთან დაკავშირებით, თუ უსიამოვნოა ეს პროცესი, ხო? ანუ მისცეთ საშუალება, რომ თვითონ თქვა ჩაიცვას, ხო? ანუ შეცვალოთ რამე, რაც უსწრებს წინ ამ ქცევის გამოვლენას. If a parent says, I tried that and it doesn't work. What if it doesn't work? I say, then let's try something different. And if the parent says, I've tried everything I can think of, I say, then we need more help. Let's ask the child to be a part of that conversation. And what can he or she do? One child I worked with, what we ended up doing, and it was the child's idea, was getting dressed for school was an issue. Mornings were just difficult. So this particular child decided that he wanted to sleep in his school clothes. And the mother was very upset. He's going to be all wrinkled. He won't look professional. I will look like a bad mother. And I said, that's not our number one concern right now. You're being a very good mother by helping your child get to school, to be loved, to learn. და როცა ამ საკითხს განვიხილავ მშობლებთან, ანუ არის ხშირ შემთხვევაში მშობელი მეუბნება, რომ ეს უკვე ვცადე და არ იმუშავა და ასეთ შემთხვევაში ვთავაზობ, რომ მოდი მაშინ ვცადოთ რაიმე სხვა. და თუ კი მშობელი გეუბნებათ, რომ მე უკვე ყველაფერი ვცადე და არაფერმა არ იმუშავა, ასეთ დროს შესაძლებელია და კარგია, რომ თვითონ ბავშვიც ჩავხდოთ აი ამ საუბარში და ბავშვისგანაც მოვისმინოთ, ხო? ანუ აზრი და იდეა და ერთ-ერთი მაგალითი მოიყვანა, რომ იყო, თქვათ, ერთ-ერთი ბავშვი ვისთანაც მუშაობდი, მისთვის აღმოჩნდა, რომ პრობლემა იყო ეს ჩაცმის პროცესი დილაობით. და ამ ბავშვმა მოინდომა და მოისურვა, რომ აი სკოლის ტანსაცმლით დაეძინა ღამე, ხო? ანუ მე წასულიყო პირდაპირ იმ ტანსაცმლის სკოლაში და ამას მოყვა მშობლის უკმაყოფილებაო, იმიტომ რომ მშობელი წუხდა იმაზე, რომ ეს ტანსაცმელი იქნებოდა დაკუჭული და ბავშვი არ იქნებოდა სათანადოდ გამოწყობილი სკოლისთვის, არ მოახდენდა და კარგ დაბირთილებას მისი ეს ჩაცმულობა, მაგრამ მე ვუთხარიო მშობელს, რომ ეს არ არის ამ შემთხვევაში გადამწყვეტი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ცუდი დედა ხართ, თუ ესე გამოცხადება სკოლაში, პირიქით, ანუ თქვენ ეხმარებით ბავშვს, რომ გადალახოს, ხო, ეს სირთულე. And just to give you a happy ending to that particular story, the child felt so special that he could sleep in his school clothes, that he got up every day and was ready to go to school. And he told his friends that he got to do this. And he was treated really well. Instead of, the child who's always having problems in school, he was sort of treated like the special school. And they really thought that this kid was
being given a gift by being allowed to get dressed the night before. და ამ ისტორიას ჰქონდა ესეთი ბედნიერი დასასრული, იმიტომ რომ ეს ბავშვი, რომელსაც მისცეს უფლება, რომ სკოლის ანსასმლით დაეძინა, ძალიან განსაკუთრებულად გრძნობდა თავს ამის გამო და სკოლაშიც, ანუ თანატოლების მხრიდანაც დადებითი გამოხმაურება მოყვა. ანუ ისინი ცდილობდნენ, რომ ეს რაღაცა პრივილეგია, ხო, ან ალბათ რაღაც საჩუქრ პრივილეგიაც იყო, ხო, ის რომ ბავშვს მისცეს ამის უფლება და მოკლედ ამის გამო არავის მხრიდან არ ყოფილა რაღაცა ნეგატიური შეფასებები, ხო, ამის გამო. ხშირად და სიხარულით მიდიოდა სკოლაში, ხო, ანუ კი ბატონო, ხშირად გონიათ მშობლებს, რომ აი თქვათ ის რთული ქცევები, რაც ბავშვს აქვს, ყველაფერი ცადეს, არაფერი არ გამოვიდა და ნუ გამოსავალი არ არის, მაგრამ ესე არ არის, ხო, რაღაც მცირედი რაღაცების ცვლილებით შეიძლება ძალიან კარგ შედეგზე გავიდეთ, ესე ვთქვათ და უმეტეს შემთხვევაში გამოსავალი გვაქვს. Many times parents feel disappointed that they tried everything, their child has the worst behavior problems, but if with changing like something, small things, that we go to the good results. So I think trying is very important and thinking about the Absolutely. And as I say, children respond to the positive consequences way more than negative. So the praise is actually what helps change child's behavior. So instead of being upset and giving them negative consequences for not doing the right thing, this particular family, for example, every day the child did a good behavior, they were given a special plate at the dinner table that looked different than everybody else's. It was nothing fancy. It was just a different colored plate, but it was a way to make that child feel special. And that tiny reward helped to change their behavior. So when I say there are lots of things you can try, every child is different, and what motivates them may not even be logical to the way we think. But let's find a way. If for one little girl, it was having her doll be able to sit at the table at dinner, which toys were not allowed at their table. So they created a special chair so that the doll could come to dinner on good days. She was allowed to have a quote guest have dinner with the family. ნამდვილად და აქვე კიდევ ხას გავსვა იმას, რომ ბავშვები პოზიტიურ შედეგებს უფრო სწრაფად პასუხობენ და შესაბამისად პოზიტიური შედეგები უფრო ეფექტურია, ხო? ან შექება რაღაც დადებითი ქცევისთვის, ვიდრე უარყოფითი შედეგები, ხო? ყოველ ჯერზე, როცა რაღაცას არასასრულს ახორციელებენ და აქვე აღნიშნავს, რომ ის რაც ბავშვისთვის ახდენს მოტივირებას ამა თუ იმ სიტუაციაში შეიძლება საერთოდ არ იყოს მოზრდილებისთვის ლოგიკური და რაციონალურად არ ჟღერდეს, ხო? და რამდენიმე მაგალითი მოიყვანა, რომ მაგალითად ერთი ბავშვის შემთხვევაში ეს იყო განსხვავებული ფერის თეფშის მიცემა, ხო, თქვა სადილისთვის, ხო, ანუ არაფერი განსაკუთრებული არ იყო, მაგრამ ყოველთვის როცა რაღაც სასურველ ქცევას ავლენ და ოჯახის წევრები აძლევდნენ თეფშს, რომელიც იყო სხვების თეფშისგან განსხვავებული, ხო? ერთ-ერთი ბავშვისთვის ეს იყო განმტკიცებელი და მოტივაციის წყარო იყო მისით თოჯინის სასადილო მაგიდასთან მოთავსება, ხო, ანუ და მისთვის შექმნეს სპეციალური სკამი და ამ თოჯინას შეეძლო, რომ სადილის დროს მის გვერდით ყოფილიყო. ანუ უამრავი გზა არსებობს იმისათვის, რომ ბავშვები წავახალისო და ამ წახალისებით და დადებითი შედეგებით გაცილებით მალე მივიღოთ შედეგები. სასურველი ქცევა. რადგან კონკრეტულ მაგალითებს განვიხილავთ, შეკითხვები გვაქვს შემოსული 2 და 5 თუ შეიძლება რომ წავიკითხავ. Because we moved already discussing the examples, can we answer the 2 questions we have from parents? კი ბატონო, წავიკითხავ შეკითხვებს. მძიმე ღრმა გონებრივი მრავლობითი დარღვევის მქონეებში, რომელთანაც ვერ ვმართავთ ემოციას, ვერც წამლებით, რა შეიძლება რომ გითხრათ? დიახ, აქვს მრავლობითი სიღრმისეული დაზიანება თავის ტვინში და რობოტად ვართ ქცეული მომვლელი, რათა ხელით და ფიზიკური გარემოებით დავეხმაროთ სპასტიკის მოხსნაში, უნებლიე მოძრაობების დათრგუნვაში, რომელიც უკვე 7 წლის ასაკში ძალიან ძნელია. ანუ მე როგორც ხედავ, ანუ მე მგონი 2 ტიპის სირთულე აქვს, ხო? ერთი
არის ფიზიკურ ან სპასტიკასთან დაკავშირებული და მეორე არის ემოციების მართვასთან დაკავშირებული. So Kathleen, we have the question. There is 17 years old who has profound intellectual disability and they cannot regulate emotions with help of the medication, and this child also has the traumatic brain injury, as I understand, and also has a spasticity. And so, as I understand, this question contains like two issues. One is with emotional regulations, and another is with spastic physical things. So what can we do? First of all, I think that's a very complicated situation. So I'm glad you're here and a part of MAC and watching. When someone has a brain injury, the challenge with a traumatic brain injury is that it actually can disrupt the actual process of going from the downstairs to the upstairs brain. So it takes a lot of extra time to kind of build that staircase back up. And one thing I would say is if the child is verbal, if you can talk to him, if he can communicate his needs to you, try to find some ways to get him involved. Not in the middle of a difficult moment, but when things are calmer, try to find a way to calm down. If that child is nonverbal, you still need to establish rules and be consistent with everyone who works with that child. And so behavioral regulation works when we know what the rules are to meet them. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ სიტუაცია, რომელიც იყო აღწერილი, კი ბატონო, საკმაოდ რთულია და საერთოდ როცა საქმე გვაქვს თავის ტვინის ტრავმულ დაზიანებასთან, ანუ ამ შემთხვევაში აი ეს დაზიანება გავლენას შეიძლება ახდენდეს თვითონ ამ პროცესზე, ხო? აი ამ ქვედა საფეხურიდან ზედა საფეხურზე ასვლის პროცესზე და ეს კიბის ანალოგია, რომელიც გამოვიყენეთ, შეიძლება იყოს საჭირო კიდევ დამატებითი ძალისხმევა და დრო აი ამ კიბის აღსადგენად, ხო? თუ კი ბავშვი მეტყველებს და შეუძლია საკუთარ საჭიროების გამოყენება, მაშინ აუცილებლად თვითონ ბავშვიც ჩართეთ, ხო? ამაში რომ თვითონ ბავშვსაც ალბათ იგულისხმება, რომ ვასწავლოთ, ხო? ეს რაღაცა სხვადასხვა სტრატეგია, ხო? აი ამ დამშვიდების და თუ კი არა, ანუ ამ შემთხვევაში თუ კი არ მეტყველებს, ასეთ შემთხვევაში მაინც გვჭირდება რაღაცა წესების გამოყენება, ხო? თუმცა აქ გასათვალისწინებელია ის, რომ ქცევის წესები მუშაობს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გვესმის მათი არსი, ხო? გვესმის მათი მნიშვნელობა. ასევე რეკომენდირებულია, რომ როდესაც არ ავლენს ამ ფუნქციებს, მაშინ რაც შეიძლება მეტად დაიტვირთოს სხვადასხვა აქტივობებით, ხო, ბავშვის შესაძლებლობის მიხედვით. როგორც Kathleen აღმოჩნდა. Okay, so we go to the next question. ანუ შემდეგში კითხვას დავსვამ. ტანტრუმის დროს რას ვაკეთებთ? თქვათ ქუჩაში ან კლასში. კონკრეტულად იმ მომენტში რას ვაკეთებთ პირველს? So when child has the tantrum, what in the street or in the classroom setting, what we do in that exact moment when child exhibits the tantrum behavior? In that exact moment, you need to leave. Sometimes I know this is very hard because your time is limited, but if that child is on the floor, you can do one of two things. If you were you're buying groceries and you have a cart that's very full, set that cart down, take the child and say, we need a minute, and walk to the next aisle and breathe. If not, set that cart down or ask if you can come back in a moment. Take the child outside from that situation and just count to 5. As children get better, you don't have to leave the situation. So I'm starting with the basic and then saying, when it's a little better, all the attention goes to the child in that moment. And they're not attention seeking, they are out of control. So you're not reinforcing their behavior by giving attention in that moment, right? That's a different thing. So the other thing I would say is, look at the child, say, I can see you're upset. I know you're unhappy because I won't buy you that candy. Let's just stop. Let's move to a different aisle away from that if it's causing a problem. Or if they're lying on the floor, just say, we need to wait until you can be in more control.
close your eyes, count to 5, breathe, or wait. And that child will calm down. And then you pick up and move on. And as hard as it is, I will say, bite your tongue to say nothing and pick up the bag, pick up your groceries and carry on. And this is hard because then you have to deal with your emotional frustration later. But that is the best way to start to change the behavior. Thamta. Yes. ხო, ანუ კითხვა იყო, რომ რა უნდა გავაკეთოთ უშუალოდ ამ ტანტრუმის მომენტში, ხო? ანუ ასეთ შემთხვევაში თუ ეს იწვევს პრობლემას, ხო, იქვე, ანუ უნდა დავტოვოთ სიტუაცია, ანუ გავიყვანოთ ბავშვი, თუ ეს არის თქვა სავაჭრო ცენტრი, შეიძლება იყოს სხვა დახლი, ხო, ანუ სხვა განყოფილება, ხო? და ასე დროს მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვს ან თუ ეს არის თქვა რაღაცა პროდუქტები გვაქვს და მანქანაში ვსხედვართ, იქ ხო, ანუ გავჩერდეთ და ვუთხრათ ბავშვს, რომ ეხლა გვჭირდება რაღაცა შესვენება, ხო? ანუ მომენტი დამშვიდებისთვის, ან შეიძლება პირდაპირ ვუთხრათ, შევხედოთ ბავშვს და ვუთხრათ, რომ მე მესმის, რომ შენ ეხლა ნაწყენი ხარ, იმიტომ რომ რაღაცა არ გიყიდე, ხო? და დაველოდები, სანამ დამშვიდდები. The other thing that seems to be quite helpful is drinking water. So water is like the lifeblood of all humans. And I often encourage people to carry a small container of water with them, just one of those little plastic bottles. And when a child is having a tantrum, you don't want to drown them, of course, if they have lots of tantrums, but just give them a moment to sit up and have a drink of water. And the very physical act of putting water in their body helps to have a slightly calming effect on them. კი ბატონო, ეხლა ალზე საუბრობს, მაგრამ წინაზეც რომ დავამატოთ ხო, წინა თარგმანს ხო, აი დამშვიდება ეს შეიძლება იყოს 5-მდე დათვლა და სხვა შეს ამაზე ქონებული თქვენ ცალკე ჩართვა ხო, სადაც დეტალურად ვისაუბრეთ, ეს შეიძლება იყოს 5-მდე ჩართვა ხო, ანუ რაღაცა თვალების დახუჭა, სუნთქვა. და გარდა ამისა, ერთ-ერთი სტრატეგია შეიძლება იყოს, როგორც ჩვენთვის ისე ბავშვისთვის წყლის დალევა ხო, ანუ რომ თქვა ბავშვი დაჯდეს სადმე და დალიოს წყალი, ხო? ანუ ფიზიოლოგიურად წყალსაც აქვს ესეთი ეფექტი, რომ ამშვიდებს ადამიანს. Another thing that can be helpful, and every child is different, so you're going to have to figure out what works for your child. But the sense of touch. So sometimes when children are having a tantrum and they're upset, they will kick at you and they want space. And you need to just back up and let that happen for a moment until they calm down. Other children who are, very tired and very upset, touch the back, rub their back. Or some children just like you to kind of like lightly put your fingers on the top of their head. And it's almost like a small little massage. Also just holding a child's hand and using your thumb to sort of lightly massage it will make a child feel more soothed. აი ამ დამშვიდების სტრატეგიები შეიძლება განსხვავდებოდეს, ანუ ბავშვიდან ბავშვამდე, ანუ სხვა იყოს და უნდა დააკვირდეთ რა მუშაობს თქვენ კონკრეტული ბავშვის შემთხვევაში. მაგალითად, ზოგიერთი ბავშვის შემთხვევაში ზოგიერთ ბავშვს ჭირდება სივრცე, ხო? ანუ ემოციური აფეთქების დროს შეიძლება თქვაც დაგარტყან, ან რაღაც ფიზიკურად შეგეხონ, ან არ სიამოვნებთ, არ რეაგირება კარგად შეხებაზე და ამ დროს კარგი სტრატეგიაა, რომ მივცეთ სივრცე და საკმარისწინო რომ დამშვიდნენ ამ ჩვენი შეხების გარეშე, ხო? გავერიდოთ მარტივად რომ ვთქვა და ბავშვების ნაწილი პირიქით დადებითად რეაგირებს ამ შეხებაზე. ეს შეხება შეიძლება იყოს თქვა თავზე, რაღაც ესეთი გარკვეული სუბუქი მასაჟის ფორმითაც, ან ხელის გულზე, ხო? შეგიძლიათ ხელი მოგიტოთ და აი ხელის გულზეც ესეთი მასაჟის მსგავსი რაღაც მოძრაობებითაც ხელი შეუწყოთ მის დამშვიდებას. If a child is able to walk, you can, and they are quite upset, you can take their hand and walk with them just a brief time, because again, that motor activity brings oxygen into their body. Oxygen and water both help the body calm down a little bit. So as children get older, they can then, and they're safe, they can go for a brief walk on their own. If they're in a classroom and they're getting upset,
having them go out of the classroom and just walk up and down the hall once or twice can be enough. Or to get up and go out and go to the bathroom, use the toilet, splash water on their face, and then come back. Those brief things can be quite helpful. ბავშვების ნაწილისთვის კარგად მუშაობს ეს მიდგომას, როცა მშობელი სიართუ, რა თქმა უნდა, ბავშვს შეუძლია სიარული, მშობელმა შეიძლება ჩაკიდოს ხელი და მას საერთოდ გაისეინოს, ხო? იმიტომ რომ ბევრი ბავშვისთვის ეს სტრატეგია კარგად მუშაობს და მე თვითონაც უკვე მოსდევ ასაკში ბევრი ბავშვი ამას იყენებს საკუთარი თავის დამშვიდებისთვის. ან შეიძლება საკლასო ოთახიდან გამოვიდეს დროებით, ხო? ანუ საპირფარეშოში წავიდეს, წყალი შეიწყას, იმიტომ რომ ეს მოტორული აქტივობა და ჟანგბადის მიღება, რაც ახლავს თან იმ გადაადგილებას, მოძრაობას, დამამშვიდებლად მოქმედებს ჩვენს ორგანიზმზე და მოკლედ შეიძლება მე მოგვიანებითაც დაისწავლონ ეს სტრატეგია და თვითონ უკვე დამოუკიდებლად გამოიყენონ. კიდევ რამდენიმე შეკითხვა გვაქვს და წავიკითხო მანამდე. Can we have a couple more questions before we wrap up? მაინტერესებს, როცა ბავშვი ვერ მეტყველებს და აქვს რთული ქცევა და ვერ გვაგებინებს ვერბალურად, რა შეიძლება გავაკეთოთ მაშინ? აქვს აუტიზმი. So when child is non-verbal, has problems and cannot communicate his needs, what can we do then? The child has the autism spectrum. Pictures can be helpful. So many children who are nonverbal will still respond to images. And it can be done one of two ways. You can go on a computer and print out pictures, or you can actually take photographs of if they're very concrete thinking, of things in the house, such as a toilet or water, a glass of water. I think it's very important for people to understand the rules. So if someone is nonverbal and you want them to behave around other people, you can say it's okay to be angry, but put up a picture. You can't hurt others. You cannot hurt yourself. You cannot hurt property. You cannot break things. And include a heart after that. Have a picture of a smiling child or whatever soothes a nonverbal child, whatever that thing is in the world that makes them happy. One child I worked with who was very limited cognitive abilities had a plastic coat hanger of all things that made her feel better. So we had a picture of that. And when she was upset, she would point to that. And it worked. კი ბატონო, ანუ ასეთ შემთხვევაში თუ ბავშვი არ მეტყველებს, შეგვიძლია გამოვიყენოთ ნახატები ან ფოტოები კომუნიკაციის მიზნით. ეს ფოტოები ან ნახატები შეიძლება იყოს ამობეჭდილი, ან თუ კი ბავშვის აზროვნება ძალიან კონკრეტულია, შეიძლება იყოს მისთვის ნაცნობი ნივთების ფოტოები, მაგალითად სახლის საპირფარეშოსი, ან თქვათ წყლის და ასე შემდეგ. და ასეთ შემთხვევაში უნდა გავაცნობიეროთ, რომ თუ როცა ბავშვი არ მეტყველებს, ჩვენ მაინც მნიშვნელოვანია, რომ ვასწავლოთ მას მისაღები ქცევები, ხო? და სწორედ ამ გზით კომუნიკაციის ამ საშუალებით, თქვათ, აუხსნათ, რომ შენ შეგიძლია იყო გაბრაზებული, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ გაქვს უფლება და შეგიძლია რომ სხვა დააზიანო, ხო? ან სხვისი საკუთრება დააზიანო. და ასევე ეს ამ ნახატებით შეიძლება ერთ-ერთი ნახატი შეიძლება მოიცავდეს იმას, თუ რა ამშვიდებს, ხო, ბავშვს. მაგალითად, ერთ-ერთი კონკრეტული ბავშვის შემთხვევაში ეს იყო საკიდი, ხო, როგორც ხვდები, პლასმასის გადაღზადებული ტანსაცმლის საკიდი, რომელიც ამშვიდებდა, ხო? და ან შეეძლო ფოტოზე თუ ნახატზე მიეთითებინა, ხო? For some children, they will always struggle with self-regulation. So I don't want to give you the impression that this is a perfect system and that kids will magically be well-behaved all the time. But if we can give them some opportunities to work, modeling behavior works really well. So if you see a child who is at any age, who is having
behavioral outbursts, is very upset or angry, whether they are verbal or not, if you sit down next to them and you speak in a very soothing tone and lower your voice and talk quietly, and you start breathing in and out, maybe you put your hand right on your belly as you're breathing, and you do this, and you hold up one finger, and then 2 fingers, and then 3 fingers, children will learn to model that behavior. Consciously or unconsciously, they will follow what they see. და აქ მინდა აღნიშნო, რომ არის თქო ბავშვების კატეგორია, რომელსაც ყოველთვის თქვა შეიძლება აქვს და კონდეს, ხო, ეს ემოციური რეგულაციის სირთულე, მე არ მინდა ესე წარმოვადგინო, რომ ეს რაღაცა ესეთი ჯადოსნური სისტემა არსებობს, რომელიც ამ ყველაფერს თქვა ერთ დღეში გააქრობს, მაგრამ ყოველთვის შეიძლება ამ უნარებზე მუშაობა და მათი სწავლება, ხო, მაგალითად ყურადღების დეფიციტისა და ჰიპერაქტივობის სინდრომის მქონე ბავშვი, რომელსაც შეიძლება კონდეს ესეთი ემოციური აფეთქებები, ანუ თუ ხედავთ რომ ერთ-ერთი ასეთი ემოციური აფეთქების დროს თუ კი დაუჯდებით გვერდით და დაიწყებთ მასთან საუბარს ესეთ დამამშვიდებელი ხმით, ხო? და ამავე დროს თქვენ თვითონ მოდუნდებით და ისუნთქებთ ისე როგორც ერთ-ერთ ჩართვის დროს აღწერეთ, ხო, რომელსაც აქვს ესეთ დამამშვიდებელი ეფექტი და ამავე დროს თქვენთვის დაითვლით უბრალოდ 5-მდე, ხო? ანუ როგორც წესი ხდება ხოლმე ისე რომ ბავშვები აკვირდებიან ამას და ცნობიერად თუ არაცნობიერად ახდენენ ამის მოდელირებას, ხო? ანუ სწავლობენ ამ სტრატეგიებს მოსდილებისგან და მე მათ გამოყენებას თვითონ. კიდევ გვაქვს შეკითხვა. So Kathleen, we have another question. როდესაც ბავშვი მხოლოდ მაშინ ახორციელებს რთულ ქცევას, როდესაც ირღვევა მისი დღის რუტინა. რა სტრატეგია ჯობია გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში? როგორ შევაგუოთ ცვლილებებს? So if child exhibits problem behaviors only when their day routine is we are breaking their day routine, what strategies is better to use? How to adapt child to changes? Yeah, this is such an important question, and thank you for asking it, because this year has been so difficult for so many of us. Even as adults who are able to reason more easily, having all of these disruptions in our lives is stressful, and we feel it. We feel it in our own bodies. Children have had a very difficult time. And the kids I work with tell me that what's most difficult for them is not attending school in person or attending school online, but having to go back and forth. The change is very hard. So I feel your pain and I understand. One of the things that is helpful is when that child is not having a tantrum is to talk to them. And maybe you can set 2 separate lists of rules for them, or, when I am in this situation, they're basically the same rules. I will take care of myself by breathing slowly, by doing this. Rationalizing doesn't work most of the time with young children. So what you need to do is just say, here's the reality. Things are going to change a lot, but we are going to be consistent in how we respond to that child in all those situations. So we're going to help that child to drink a little bit of water when they're upset. We're going to help them breathe, take a walk, count to 10, and use their fingers to count to 10. And, I see kids that I've worked with doing this in different environments, even online. And it tells me that they're not happy, but they're finding ways to regulate their behavior. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა, მით უმეტეს ესეთი ამჟამინდელი რეალობის გათვალისწინებით ეს ბოლო წელი იყო ყველასთვის განსაკუთრებულად სტრესული, ზუსტად იმის გამო, რომ ყველა ჩვენგანს დაერღვა რუტინა მეტნაკლებად, მათ შორის დასრულებსაც და ამას ხშირად ეს სხეულებრივადაც კი უგრძნობდა და მე ხალხთან კეთილი მუშაობს ბავშვებთან და თავისი გამოცდილება დაყვება, რომ ძალიან ხშირად მეუბნებიან მე ბავშვები, რომ ყველაზე მეტად გაუჭირდათ არა დისტანციურ სწავლება, ან სკოლაში სწავლება, არამედ აი ამ ორი სწავლების ფორმატ შორის გადასვლა გადმოსვლა, ხო, მუდმივად, რაც იმით აიხსნება, რომ ეს ცვლილება და გადაწყობა არის სტრესული მათთვის, ხო? ანუ ასეთ შემთხვევაშიც, მნიშვნელოვანია ბავშვებს ველაპარაკოთ მაშინ, როცა არ არიან აი უშუალოდ ემოციური აფეთქების პროცესშიც და ხაზი გაუსვათ იმის, რომ არის ცვლილებები, მაგრამ ჩვენ რაღაცა
უნდა ვიცოდოთ, რომ შევინარჩუნოთ ეს გარკვეული კონსისტენტურობა, ხო? და აქაც, ანუ აი ამ სტრატეგიების სწავლება. რაც შეიძლება იყოს, თქვა, სუნთქვა, 10-მდე დათვლა, წყლის დალევა, ან სიარული, ხო? და მე ხშირად ხედავ, რომ აი ბავშვები, ვისთანაც თქვა დისტანციურადაც მაქვს კონტაქტი, ისინი იყენებენ აი ამ სტრატეგიებს, ხო? თქვა რაღაც დათვლის სტრატეგიებს, რაც ნიშნავს, რომ ეხმარებათ მათ. შფოთვას უმცირებთ, ხო? კი ბატონო, მე მგონი ძალიან საინტერესო შეკითხვები გქონდა, ხო? მე ბევრი მშობლისთვის იქნებოდა რელევანტური აუცილებლად. ნელ-ნელა პრინციპში მივდივართ დასასრულისკენ, ძალიან ისეთი და საინტერესო არის ქეთლის უკითხოთ, ასე ვთქვათ, რამე თუ აქვს ისეთი ისი დამატებაც უნდა ჩვენთვის, რომ კიდევ დამატებითი რეკომენდაცია თუ აქვს და თუ ვთქვათ გვიყურებს და ისევ გინდათ რომ მოასწროთ, რომ შეკითხვა მოგწეროთ აუცილებლად და გიპასუხებთ. So, Kathleen, I think we had really interesting questions relevant for many parents, and if you have additional comments for us, and if there are any parents who have questions and they want to ask us, we can reply to them before we end our live. So we can also answer questions later if they reach out to us. If you're downloading this later and you have questions, we'll still be around and happy to help. The final thing I just want to say is be kind to yourselves. That it's challenging when you work with a child with behavioral problems. And so take the advice we're giving to you regarding children and give yourself opportunities to soothe yourself. So if that's drinking more water and going for a walk with a friend or having a glass of wine, give yourself opportunities to take a time out so that you can be calm and have the energy you need in order to do the things you need to do during the day. And for all the rest of you, I'm sending you little back rubs and little head massages. And I want you to know that you're doing a good job, even if it doesn't feel like it every day. Don't give up. კი ბატონო, პირველ რიგში აღნიშნავთ იმას, რომ შეკითხვები შეგიძლიათ მოგვიანებითაც გამოვაგზავნოთ, აი ამ ჩართვის შემდგომაც, რომ ყველაფერს ვკითხულობთ, რაც მოგვდის პირად შეტყობინებაში, შეგვიძლია მე შემდგომი ლაივის დროს ან რაღაცა პოსტის სახით გიპასუხოთ. და რაც შეეხება ჩემს ბოლო, ასე ვთქვათ, გზავნილსო, ანუ განცხადებას, ანუ მინდა მოგიწოდოთ, რომ უფრო კეთილები ვიყოთ, ხო? ანუ საკუთარი თავის მიმართ უფრო კეთილგანწყობილები, რადგან ესეთი ემოციური ქცევითი სირთულეების მქონე ბავშვებთან მუშაობა არის საკმაოდ რთული და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ დასრულებმა გამოვიყენოთ ეს დამშვიდების სხვა სტრატეგიები და მივცეთ ჩვენ თავს უფლება, რომ აი საკუთარ თავზე ვიზრუნოთ. შეიძლება იყოს ძალიან მარტივი სტრატეგიები, როგორც არის წყლის დალევა, მეგობართან ერთად გასეირნება, ან რაღაც დროის გამოყოფა საკუთარი თავისთვის, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ, რომ გქონდეს უფრო მეტი ენერგია და უკეთესად ვიზრუნოთ ბავშვებს. კი ბატონო, ძალიან მე მგონი საინტერესო ლაივი გამოგვივიდა, იმიტომ რომ დავფარეთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რომელიც დაკავშირებული არის ძალიან მნიშვნელოვნად ქცევის მართვასთან და რთული ქცევის მართვასთან და რაღაც პოზიტიური ქცევების დასწავლასთან ბავშვებში და კიდევ ერთხელ შევახსენებ მშობლებს, რომ ვინც მე მოასწრო ეხა ყურება და ჩვენთვის ეს შეკითხვებს გამოგზავნა, ჩვენი ლაივის ჩანაწერი ინახება მშობლის სკიურზე და შეგიძლიათ მოგვიანებით ეს თქვათ უყუროთ და როგორც ქეთლინმა აღნიშნა, მოგწეროთ შეკითხვები და მშობლის სკიურის საიტზე და მაგ ჯორჯიას თანამშრომლებს ესე ვთქვათ გაგცემთ პასუხს. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა აქტიურობისთვის, მონაწილეობისთვის, ძალიან დიდი მადლობა ქეთლინს ესეთი საინტერესო თემის შემოთავაზებისთვის და ესეთი აქტუალური ესე ვთქვათ და ესეთი ხშირი, რაც მშობლების უმეტესობას ესე ვთქვათ აინტერესებს ხშირად. So, Kathleen, I just did a brief summary. Thank you very much for presenting today such an important topic, and that this topic is very important for behavior management and behavior regulations, which is a concern for many of the parents, and it's very frequent. And audience can look for this live later as they on Parents Query and write us questions. Super. Thank you for inviting me. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ ყველას. Good night.